სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზო ლექციებზე მისულ სტუდენტებს სახეცვლილი დახვდათ. ხიარული შეჯიბრებები გოლფის მინი-მოედანსა თუ სხვადასხვა გასართობ თამაშებში დილიდან იმართებოდა. სპორტულ ღონისძიებებს მონაწილეები არ აკლდა. გამარჯვებულებმა საჩუქრად ბათუმის სამდღიანი საგზური მიიღეს. ისინი თელავის, თბილისისა და ქუთაისის უნივერსიტეტებში გამარჯვებულ სტუდენტებთან ერთად 3 ივნისს ბათუმში ზაფხულის ტურისტული სეზონის გახსნას დაესწრებიან. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან სახალისო და ძალიან გამიხარდა, რომ ეს ასეთი ტურნირები იმართება ხოლმე ჩვენთანაც და გაიმართება, იმედი მაქვს სამომავლოდ კიდევაც გავიმარჯვე ერთ-ერთ თამაში. ძალიან კამაყოფილი ვარ და რა ვიცი, ესეთი რამეები თუ მოეწყობა ძალიან სასიამოვნო იქნება, იმიტომ რომ გაერთობიან სტუდენტები მაინც იხალისებენ და რა ვიცი, ეხლა საგზური მოიპოვეს აგერ ბიჭებმა ბათუმში. ძალიან სასიამოვნო იყო. ერთგვარი სტიმული არის ალბათ სტუდენტებისთვის ეს ყველაფერი. უნივერსიტეტის ეზოში დილიდან გამოიფინა აჭარის ტურისტული ღირსშესანიშნაობების, სამთო-საზღვაო პროდუქტებისა და ტურისტული სერვისების ამსახველი ფოტოები. ღონისძიებები უნივერსიტეტში მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდა. ორგანიზატორი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი იყო. მისი წარმომადგენლები სახელმწიფო უნივერსიტეტებში პრეზენტაციებს ატარებენ და სტუდენტებს და აკადემიურ პერსონალს რეგიონის სამთო და საზღვაო ტურისტულ პროდუქტებს აცნობენ. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ტურიზმის დეპარტამენტს შორის მემორანდუმი გაფორმდა. მხარეები სამომავლოდ სტუდენტების ჩართულობით თანამშრომლობასა და პარტნიორობაზე შეთანხმდნენ. ჩვენ დავუმეგობრდით და მემორანდუმი გავაფორმეთ არა საგანმანათლებლო დაწესებულებასთან, არამედ აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტთან ურთიერთი ინტერესის გათვალისწინებით მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მემორანდუმი არ დარჩება ფურცელზე ხელმოწერილ დოკუმენტად, ის აუცილებლად განაგრძობს სიცოცხლეს, ვინაიდან მთავარი გარანტიის გახლავთ, რომ ამ ურთიერთობაში ჩართულნი იქნებიან სტუდენტები. ჩვენი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავდა გვეთქვა მთავარი სათქმელი, რომ აჭარა არ გახავთ მხოლოდ ერთი სეზონის კონკრეტულად ზაფხულის კურორტი, არამედ ის გახავთ 4-ვე სეზონისთვის მიმზიდველი და საინტერესო, განკუთვნილი იყო ახალგაზრდა თაობისათვის და ეს გახდათ ერთ-ერთი უმთავრესი გზავნილი მათთვის. ამასთანავე ჩვენი მოსაზღვრე მეზობელი რეგიონი სამცხე-ჯავახეთი სწრაფი ტემპებით ვითარდება ტურიზმის კუთხით. სტუდენტების ჩართულობა ამ განვითარების პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი, ამიტომაც ჩვენ მზადა ვართ ჩვენი გამოცდილება, ჩვენი რესურსები ღია იყოს მათთვის. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მიერ ორგანიზებული ღონისძიებები ბათუმური ბენდის ასია სულ კონცერტით გაგრძელდა. ახალგაზრდა შემსრულებლებმა სტუდენტების განწყობაზე იზრუნეს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის წარმომადგენლებმა უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში რეგიონის ტურისტული შესაძლებლობების პრეზენტაცია გამართეს. შეხვედრას სტუდენტები, პროფესორ-მასწავლებლები და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტამდე აჭარის ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაცია ქუთაისის, თელავისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტებში გაიმართა. ფსიქიკური ჯანმრთელობა, რეალობა და გამოწვევები. თემაზე სემინარი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა. საქართველოს ფსიქიკური ჯანმრთელობის კოალიციის წევრები შეხვედრის მონაწილეებს ფსიქიკური ჯანმრთელობის მნიშვნელობასა და მკურნალობის გზებზე ესაუბრნენ. სამეცნიერო ბიბლიოთეკაში გამართულ შეხვედრას სტუდენტები, ადმინისტრაცია და აკადემიური პერსონალი ესწრებოდა. 40 წელია მთელი მსოფლიო ყოველ შემთხვევაში მოწინავე მსოფლიო ვისაც გვინდა რომ მივბაძოთ, გადავიდა ფსიქიკური ჯანმრთელობის ორგანიზაციის ახალ წესებზე. ეს ნიშნავს, რომ პაციენტები გამოიყვანეს ძალიან დიდი ფსიქიატრიული დაწესებულებებიდან, ბევრგან დახურეს, ბევრგან შეამცირეს და მათ მისცეს საშუალება, რომ მიიღონ მომსახურება და მიიღონ მხარდაჭერა იმ ადგილას, სადაც ისინი ცხოვრობენ, რაც მათთვის ჩვეული გარემოა. ჩვენი ქვეყნის ეკონომიური მდგომარეობის გამო, პოლიტიკური მდგომარეობის გამო ეს რეფორმა ფსიქიატრიაში საკმაოდ ნელი ნაბიჯებით მიდის. ამიტომ ვფიქრობ, რომ შეიძლება რაღაც დასაწყისი გაკეთდეს ადგილობრივი ბიუჯეტის დახმარებით. ვფიქრობ, საჭირო ასეთი საჯარო ლექციები, რადგან ფსიქოლოგია ძალიან ბევრ სტუდენტს აინტერესებს და მინდა აღნიშნო, რომ სამწუხაროდ დღესდღეობით სამართალზე არის სწავლება ფსიქოლოგია, მაგრამ ეს პირდაპირ კავშირშია სამართალთან და ჩვენ უფრო მეტად დავინტერესდით მე და ჩემი კურსელები და ვფიქრობ საინტერესო ლექცია. შეხვედრაზე ფსიქიკური პრობლემები სხვადასხვა კუთხით განიხილეს. ევროპის ქვეყნებსა და საქართველოში დამკვიდრებულ მიდგომებზე გაამახვილეს ყურადღება მომხსენებლებმა. თემის მნიშვნელობასა და ამ სფეროში
პრობლემებზე ისაუბრა განათლების, ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანმა. გულიკო ბექაურმა აქცენტი ამ კატეგორიის ადამიანებისადმი საზოგადოების დამოკიდებულებაზე გააკეთა. დამოკიდებულება ძალიან არაერთგვაროვანია და არ არის ისეთი ჩემი აზრით ამ პრობლემისადმი საზოგადოების ნებისმიერი სფეროს გულისხმობ. ეს პრობლემა მოსაგვარებელია ინსტიტუციური კუთხიდან დაწყებული, დამთავრებული თითოეულ კონკრეტულ დაავადებულ პირებამდე, ანუ ვისაც აწუხებს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა. ძალიან ხშირად ხოლმე ჩვენ არც საუბრობთ ხმამაღლა ამ თემასთან დაკავშირებით, პრობლემა რთულდება. სერიოზული პრობლემა დგას ხოლმე ინფორმირებულობის თვალსაზრისით. საზოგადოებას ხშირად ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, აწუხებს და აინტერესებს სხვადასხვა საკითხი, მაგრამ რეგიონები მოკლებული არიან, რეგიონის მცხოვრებლები მოკლებული არიან წვდომას იმ საინფორმაციო წყაროსგან, საიდანაც შეიძლება მიიღონ ინფორმაცია. ჩვენთანაც უნივერსიტეტში იმ საკითხებისადმი, რომლებსაც დღეს ჩამობრძანებული სტუმრები ფსიქიატრთა ასოციაციიდან სვამენ, მხოლოდ ზოგიერთი სასწავლო კურსის ფარგლებში ფრაგმენტულად მიეწოდებათ სტუდენტებს და ისიც გარკვეულ სპეციალობებზე. მე მგონია, რომ სწორედ გარდამავალი ასაკის ბავშვებთან არსებული პრობლემატიკის ცოდნა და მათზე სწორი რეაგირება პირველ რიგში განაპირობებს შემდგომში საზოგადოების სწორ ფსიქიკურ სიჯანსაღეს. სემინარის ბოლოს მსმენელებმა მოხსენებლებს კითხვები დაუსვეს. შეხვედრის ორგანიზატორები თვითმმართველობის დაინტერესების შემთხვევაში ფსიქიკური ჯანმრთელობის პროგრამაზე მუშაობას ახალციხეში დაიწყებენ. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში კრედო ბანკის დასაქმების ფორუმი გაიმართა. სტუდენტებთან შეხვედრის მიზანი ახალგაზრდებისთვის რეგიონის ფილიალებში არსებული ვაკანსიების გაცნობა იყო. შეხვედრის მონაწილეებს ბანკის წარმომადგენლები მათ ორგანიზაციაში კარიერული განვითარების შესაძლებლობებზე ესაუბრნენ. ახალციხის შემდეგ სტუდენტებთან შეხვედრა გაიმართა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალქალაქის კორპუსშიც. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში იყვნენ კრედო ბანკის წარმომადგენლები. ვფიქრობ, რომ ეს კარგი შემოთავაზება სტუდენტებისთვის, მათ გაგვეცნეს თავიანთი ვაკანსიები. ძალიან კმაყოფილი ვარ შეხვედრით და დავინტერესდი, რა თქმა უნდა, ამ ვაკანსიებით. დღეს შედგა კრედო ბანკის დასაქმების ფორუმი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩვენი მიზანი იყო სტუდენტებისთვის გაგვეცნო კრედო ბანკის რეგიონის მასშტაბით ვაკანსიები. ჩვენ გვაქვს სამცხე-ჯავახეთში სხვადასხვა ფილიალები და ვეძებთ ადგილობრივ კადრებს, რომლებიც განვითარდებიან და იმუშავებენ ჩვენთან. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტმა მათემატიკაში მოსწავლეთა ოლიმპიადას უმასპინძლა. პავლე საზაძის საკონფერენციო დარბაზში მეორე ტურში გადასული სამცხე-ჯავახეთის საჯარო სკოლის მოსწავლეები შეიკრიბნენ. ორგანიზატორების თქმით, რეგიონის მასშტაბით ოლიმპიადაში 402 მოსწავლე ჩაერთო. აქედან მომდევნო ეტაპზე 101 კონკურსანტი გადავიდა. ფინალისტები ერთ კვირაში გამოვლინდებიან. საუკეთესო სკოლა, მოსწავლეები და მასწავლებლები გარდამავალი თასით დაჯილდოვდებიან. მოსწავლეებისთვის მათემატიკის ოლიმპიადა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მეორე წელია დადება. მესხეთში ნიჭიერი ახალგაზრდობაა და ამან გვიბიძგა იმისკენ, რომ არ დავკარგოთ ეს ახალგაზრდობა, შევინარჩუნოთ, ჩვენ ვაპირებთ მომავალშიც გავაგრძელოთ, რომ სკოლის მოსწავლე თავიდანვე გრძნობდეს ჩვენს უნივერსიტეტს, იმიტომ რომ უნივერსიტეტი გახსნილია სწორედ მაგათთვის და არ მიუწევდეთ გული ქალაქის ცენტრისაკენ, მაგრამ თუ ჩვენ შევატყობთ, რომ ესე იგი, რაც შეიძლება მეტი პოტენციალი აქვს ახალგაზრდას, იმას თვითონ ჩვენ უწყობს ხელს, რომ წინ წავიდეს და გაიმარჯოს და გაიკვლიოს გზა იქით ევროპისკენ, ამერიკისკენ. ამ ოლიმპიადაში მე ვიღე იმიტომ მონაწილეობა, რომ ჩემი შესაძლებლობები მინდოდა რომ გავამეცადა. ამიტომაც მე მინდა მივიღო მონაწილეობა შემდეგ ტურებშიც. იმიტომ რომ მე მინდა რომ გავუცადე მათემატიკაში ჩემი თავი. წიგნის ქალის სამართლებრივი მდგომარეობა სხვადასხვა ქვეყნების სამართლის მიხედვით პრეზენტაცია გაიმართა სამეცნიერო ბიბლიოთეკაში. ნაშრომის ავტორი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის მოწვეული პედაგოგი ნელი ღონღაძეა. მან ქართულ და უცხოურ სამართლის ძეგლებზე დაყრდნობით საუკუნეების მანძილზე ქალის უფლებრივი და სამართლებრივი მდგომარეობა აღწერა. ავტორმა წიგნში ყველაზე დიდი ადგილი დაუთმო ქართულ ფეოდალურ სამართალს. წიგნში ძირითადად გამახვილებული მაქვს ყურადღება ქალი როგორც საქორწინო საოჯახო სამართლებრივი ურთიერთობის სუბიექტი, ქალი როგორც სამემკვიდრეო სამართლებრივი ურთიერთობის სუბიექტი
ქალის მოტაცების შესახებ და ქალი როგორც პოლიტიკური მოღვაწე. დიდია ძალიან მასალა და შევეცადე რომ ლაკონური ყოფილიყო მაინც და გამევლო პარალელები ამ ქართული феодალური სამართლის ძეგლებისთვის შემედარებინა სხვა ქვეყნის სამართალი. წიგნში ქალთა უფლებრივი მდგომარეობის აღწერა შუმერებიდან და ხამურაბის კანონებიდან იწყება. ნაშრომში ქალის როლი სამართლებრივთან ერთად ისტორიული კუთხითაცაა შესწავლილი. პრეზენტაციაზე წიგნის შესახებ ისაუბრა უნივერსიტეტის აკადემიურმა პერსონალმა. წიგნი მეტად მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ დღეს აქტუალურად დგას ქალთა უფლებების დაცვის საკითხი საქართველოში და მოცემული საკითხით დაინტერესებული იყვნენ ჯერ კიდევ ქართული საზოგადოება უხსოვარდნი დაახლოებით მეხუთე საუკუნიდან. როდესაც უკვე ქალთა უფლებების თაობაზე დაიწყო საუბარი, წმინდა მამებმა დაიწყეს საუბარი ქართველმა პოლიტიკურმა მოღვაწეებმა და მათ შორის მე-19 საუკუნის დასასრულს ქალთა უფლებების თაობაზე ყველაზე ხმამაღალი სიტყვა თქვა ილია ჭავჭავაძე. მსგავსი ტიპის ნაშრომი, სადაც განხილულია ქალთა უფლებები სამართლებრივი კუთხით, ქალი როგორც განხილულია როგორც ოჯახში, ისე სოციალურ, ეკონომიკურ, პოლიტიკურ სარბიელზე, განხილულია სხვადასხვა ეპოქები, სხვადასხვა ქვეყნები, რა კანონები იყო. აქ არის ძალიან საინტერესო შედარებითი ანალიზი, მაგალითად, რამდენად ეყრდნობა ზოგიერთი ჩვენი კანონი რომის სამართალს. მიმაჩნია, რომ პრობლემა სწორედ იქ არის, სადაც არ ვიცით. ამიტომ მსგავსი ტიპის მეცნიერული ნაშრომები დაგვეხმარება, რომ კიდევ უფრო კარგად გავიაზროთ და დავინახოთ ის პრობლემა, რა პრობლემა შეიძლება ეხებოდეს კონკრეტულად ქალს და მის უფლებებს. ნაშრომს უმაღლეს სასწავლებლებში იურიდიული და ისტორიული ფაკულტეტის სტუდენტები გამოიყენებენ. გარდა ამისა, იგი დამხმარე სახელმძღვანელოა სამართლის ისტორიით და ქალთა უფლებებით დაინტერესებული პირებისთვის. სტუდენტებისთვის, განსაკუთრებით გოგონებისთვის ეს ძალზე მნიშვნელოვანი წიგნია. ეს წიგნი არის საფუძველი, გვაძლევს საშუალებას გავეცნოთ ისტორიულ, პოლიტიკურ მდგომარეობას, როგორ იმკვიდრებდნენ ქალები უფლებას, უფლებრივ მდგომარეობას, როგორც პოლიტიკაში, ოჯახში, სახელმწიფოში და როგორ აღწევდნენ იმას იმ ეტაპამდე, სადაც ისინი ასე ვთქვათ, განდიდებულები ხდებოდნენ. ნელი ღონღაძის ნაშრომში ქალი სხვადასხვა სოციალურ როლშია განხილული. პროფესორების თქმით, წიგნი ქალთა უფლებებს განსხვავებული კუთხით წარმოაჩენს და ამ საკითხზე ბევრ ადამიანს დააფიქრებს. ნელი ღონღაძის წიგნი დამხმარე სახელმძღვანელო იქნება იურიდიული ფაკულტეტის იმ სტუდენტებისთვისაც, რომლებიც იმიტირებულ სასამართლო პროცესებში მიიღებენ მონაწილეობას. დაზარალებულის, ბრალდებულის, მოსამართლის, პროკურორის და ადვოკატის როლებს სტუდენტები პირველივე კურსიდან ირგებენ. ისინი სისხლის სამართლებრივ, ადმინისტრაციულ და სამოქალაქო დავებს განიხილავენ. იმიტირებულ სხდომებში პერიოდულად სკოლის მოსწავლეებიც ერთვებიან. სტუდენტებს პროცესებში მონაწილეობა აქტივობაში ეთვლებათ და საბოლოო შეფასებაზე აისახება. პირველი იმიტირებული სასამართლო სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში 1998 წელს ჩატარდა. მას შემდეგ პროცესები აღარ გაგრძელებულა. იმიტირებულმა სასამართლოს სხდომებმა სისტემატური ხასიათი 2013 წლიდან მიიღო. მას შემდეგ პროცესები თვეში ერთხელ იმართება. ვასწავლედი რომის სამართალს და ვასწავლედი ქართული სამართლის ისტორიას. ამჟამადაც მაქვს საათები ამ საგნებში. და როდესაც ვნახე, რომ ეს ძალიან დიდი მასალაა, ძალიან ბევრი მასალაა და ბავშვებს უჭირდათ ამ მასალების მოძიება. ამიტომ ვიფიქრე, რომ ხომ არ გამეკეთებინა ერთიანობაში და ერთად მომექცია ეს ნორმატიული აქტები. ჯერ ასე ვიფიქრე და შემდეგ ყველაფერს ვეღარ მივედმოვედებოდი, იმიტომ რომ უსაზღვრო და ზღვა მასალა და გადავწყვიტე შევხებოდე მხოლოდ ერთ საკითხს. ეს გახლავთ ქალის სამართლებრივი მდგომარეობა სხვადასხვა ქვეყნების სამართლის მიხედვით. მე მინდოდა მეთქვა ის, რომ დღეს ხომ გენდერულ პოლიტიკაზეა ლაპარაკი, ეს ახალი და არახალი არ არის. ჯერ კიდევ უფრო ადრე და კიდევ უფრო ადრე საინტერესო იყო სხვადასხვა ქვეყანაში რა პირობებში ცხოვრობდა ქალი, რა უფლებები ჰქონდათ ქალებს, რა მოვალეობები ეკისრებოდათ ამ ადამიანებს, ძალიან კარგად წარმოჩინდა, როგორ ხდებოდა ამა თუ იმ ქვეყანაში ქალის როლის შეფასება და სამართლებრივი მდგომარეობა როგორ ჰქონდა ქალს. ეს უკვე იყო კანონებში ჩადებული და როდესაც ამ კანონებს შევადარებდით ერთმანეთს, უკვე იკვეთებოდა დაუშვათ როგორ იყო ჰამურაბის კანონების მიხედვით ძველ ბაბილონში
და როგორ იყოს საფრანგეთში. აღნიშნული მასალა საფუძველს იძლევა, რომ ჩვენ გავაანალიზოთ როგორი სოციალ-ეკონომიკური პირობები იყო, რა მდგომარეობაში იყო ქალი და სამართლებრივი კუთხით როგორი უფლებები და მოვალეობები ჰქონდა, ხოლო ისტორიული კუთხით კიდევ რა პოლიტიკური წრე, რა პოლიტიკური განსაზღვრება შეიძლება მოხოლოდა ამას. ძალიან ბევრი წარჩინებული და წარმატებული სტუდენტი გვყავდა და ვამაყობ ჩვენ იურიდიული ფაკულტეტი, რომ ჩვენი ფაკულტეტის კურსდამთავრებულებიდან 4 არის უკვე მოსამართლე. იმიტაცია ბავშვებს ხელს უწყობს აზროვნების ჩამოყალიბებაში, იურიდიული თვალსაზრისით, იურიდიული ლექსიკის, იურიდიული ნორმების განვითარებისათვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რომ ლოგიკური აზროვნება უყალიბდებათ ბავშვებს. არიან სტუდენტები, რომლებმაც პირველ კურსზე, აი რომ გითხრათ, ლაპარაკი არ იცოდნენ, რომ იტყვი და ისე დახვეწა ამ იმიტირებულმა პროცესებმა, რომ ჩამოყალიბებული მოსამართლეები და ჩამოყალიბებული პროკურორები გახდნენ. როდესაც შევდივარ ბავშვებთან, მე ფორმულას წარმოვადგენ დაახლოებით და ვეკითხები, თქვენ ამ პროცესში მიიღებთ მონაწილეობას თუ არ მიიღებთ და რომელი მოვალეობას შეგიძლია შეასრულოთ, ვინ შეგიძლია იყოთ. ზოგი მეუბნება, რომ მე შემიძლია ვიყო ბრალდებული, მე შემიძლია ვიყო მოსამართლე. ამის შემდეგ იმართება დებატები, გვესწრებიან როგორც ჩვენი პედაგოგები, გვესწრებიან ადმინისტრაციიდანაც წარმომადგენლები, სტუდენტები თავისთავად ხატია და სკოლის მოსწავლეები. და აფასებენ ეს ბავშვები და ხშირად ხდება დებატები და უშოთ ასე ხომ არ ჯობდა რომ ასე უნდა ყოფილიყო, ასეთი გადაწყვეტილება რომ მიიღეთ, ხომ არ ჯობდა რომ ასეთი გადაწყვეტილება ყოფილიყო.